გაინტერესებს რამდენს ვიკლებდი მაშინ, როდესაც საღამოს 6-7 საათის შემდეგ არ ვჭამდი. გამოიწერე ჩემი არხი ბოლომდე მისმინე და დაიმახსოვრე, რომ პერსონალური მენიუს შესადგენად ან პირადში უნდა მომწერო, ან უნდა შეავსო ის კითხვარი, რომელსაც კომენტარებში დაგიტოვებ. მაშ ასე, პასუხი კითხვაზე. მე დავიკელი ზუსტად 0 კილოგრამი. რა სიტყვი, რომ ის დიეტა არა მაქვს ნაცადი. ცნობილი დიეტოლოგების დიეტები, არაცნობილი დიეტოლოგების დიეტები, 18 საათიანები, 16 საათიანები, კალორიული დეფიციტები, კალკულატორით სირბილები, ყველაფერი მაქვს გამოცდილი. მაგრამ არც ერთმა არ მომცა შედეგი, სანამ არ მივხვდი, რომ საღამოს 6-7 საათის შემდეგ უნდა მეჭამა. იმიტომ რომ მე ვიძინებდი, როგორც წესი, საკმაოდ გვიან და ჩემი ორგანიზმი მაშინ როცა შიმშილობდა, ანუ დღის მეორე ნახევარში როცა არ ვჭამდი, შიმშილი იწყებოდა. ენერგიის დაზოგვის რეჟიმს რთავდა და წონაში დაკლების მაგიერ ვიმატებდი. ამიტომ დაბალანსებული კვება ერთადერთი გამოსავალი ყოფილა. თუ გაინტერესებს, როგორ უნდა დაიკლო წონაში, ისე რომ სტრესი არ განიცადო და უკუშედეგი არ მიიღო. გაითვალისწინე ჩემი გამოცდილება, მომწერე პირადში და დამიკავშირდი კითხვარის მეშვეობით. მოდი, ვილაპარაკოთ.